დაგებული ადამიანი 30 წლად. იმედი გვაქვს მხოლოდ ივანიშვილის, რომ მისი მთავრობა რაღაცას გაუკეთებს სოფელს. და დიდი იმედი მაქვს. ძალიან მოხარული ვარ თუ ველოდები ყველა ახალს. ეხლაც მარშრუტკებით მიყავთ ხალხი. იქ ნაწილში იმაში წაიყვანეს წეროვანში, პამიდურის ჩითილები აჩვენეს, იქ თბილისში წაიყვანეს, იქ ხურვალეთში, იქ ისე და აი ესე დაჰყავთ. და ეს მოგთამა არ არის მაგათი? აი ეს იაშინებენ ხალხს, დღეს აქ ბევრი იქნებოდა ხალხი გამოსველი, მაგრამ შეაშინეს პენსიას მოგიხსენო, აი იქ მაღაზია არის, შევდივართ ვაჭრობთ და ის ქალიც გააფრთხილეს. ოპოზიცია ნუ შემოდის, თორემ მაღაზიას დაგიკეტავთო. კერვალიშვილი ყოფილა იმ დღეს, მაგრამ მე ნამდვილად არ მინახია, თორემ იმასაც კარგად გავცემდი პასუხს. ძალიან უპატრონობა. მთლიანობაში ისე როგორც ყველგან არის საოცრად დიდი იმედი გაჩენილი, რა თქმა უნდა ეს იმედი ბატონი ბიძინას დიდი დამსახურებაა და რა ვიცი უმეტესობა ფიქსირებს იმას რომ მოდის გორში მათი კეთილდღეობას უნდა მისცენ ხმა რაც გამოიხატება იმაში რომ ეს არის ნომერი 7 ქართული ოცნება. ეს არის ჩემი შეხედულება და არა მარტო ჩემი, მთლიანი ჩვენი ჯგუფის.